تو گوشت دادا و ویدیو چیه خود؟ سی گوشت دادا، کسی هر کسی هر Educati იყო შესული, მათ შეახალა ესენ კურანაძესთან, რომელმაც გამოიტანეს ინფორმაცია, ხდება შეძახილები სხვადასხვა კამერებიდან, რომელიც ასევე დაადასტურეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მათ შორის სასჯელ აღსრულების დაწესებულებამაც დაადასტურეს. რომ მოვითხოვთ მათ შეახალა ეს და გიგამ კურანაძის გადაყვანა სხვა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში, იქ სადაც დაცული იქნება მათი უფლებები, ისევე როგორც სხვა პატიმრების. ერთ ქვეყანაში არ ხდება ის, რომ ყოფილი სამართალდამცავები და ის პატიმრები რომლებიც აშელს იხდიან აჩაღობაზე, ქურდობაზე, მკვლელობებზე და ასე შემდეგ, ერთ დაწესებულებაში იყვნენ განთავსებული. ის რაც ხდება ბოლო დღეების განმავლობაში გლდანის ციხეში, ასეთი რამ პენტენციალურ სისტემაში ხდება ან ადმინისტრაციის დაკვეთით, ან ქურდული სამყაროს დავალებით, ეგრეთ წოდებული პრაგონით.